და მოდი ხსენებთ ჩემს შევკრიბოთ ბონუსები რამდენი გამოვა. ეს იქნება $5, $1, ანუ 6, აქედანაც 5 ან 11, აქედანაც 10 ცენტი იყო, 20 ცენტი ზუსტად არ მახსოვს, $11 და 10 ცენტი და აქედანაც ნუ გააჭნი რამდენია მოგივარდება, შეიძლება როგორც გითხარით იყოს 2.5 ცენტი, შეიძლება იყოს $250. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე გადავიღე ესეთი ცოტა სხვანაირი ვიდეო. თხოვეს მოკლედ კომენტარებში. გამარჯობა, შეგიძლია ეს ტაპზე ეპზე გადაიღო ვიდეო, სადაც PayPal-ზე შემიძლია თანხის გატარა Bitcoin-ის ვერაფერი გამოგივერ. ციტყვით, daily motivational quotes, მადლობა ვიდეოისთვის. მოკლედ, ახლა რა ხდება? Bitcoin-ზე გატანა მარტივი არის, თუ ინგლისურიც შეგიძლიათ რო ანუ YouTube-ს დასერჩოთ უბრალოდ, როგორ გამოვიყენოთ ეს blockchain და ასე შემდეგ, მაგას შეიძლება სხვა ვიდეო გადავიღო ცალკე კიდე, რაც არის ძალიან მარტივი Bitcoin-თან დაკავშირებით. ყველაზე ადვილი ეგ არის, ანუ ერთი კრიპტოს სხვა კრიპტოში გადატანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგაზე ცალკე ვიდეოს გადავიღებ კიდე ამის ბოლოს სადღაც. და მოკლედ, დღეს მინდა ისეთი top 5 ვებსაიტი გაჩვენოთ ვიდეოში, რომელსაც ყოველდღურად ვიყენებ და რომელიდანაც PayPal-ზე გადის თანხა. ასე რომ სანამ დავიწყებთ ვიდეოს, მეგობრებო, გთხოვთ რომ დაალაიქოთ ვიდეო, თუ მოგწონთ ესეთი კონტენტი გამოიწერეთ ახლა და ზარისხლებსაც დააჭირეთ. ხშირად არდეთ ვიდეოებს და მხოლოდ იმ შემთხვევაში ვდებ, თუ ვიცი რომ რაღაც საიტი ნამდვილად მუშაობს და იქნებ ფული გაკეთდება და გამოდის, ესე რომ ვთქვათ, რაც არ უნდა ნელაიყოს, იმიტომ რომ უფასოდ ვაკეთებ ფულს ამ საიტზე, არაფერში კაპიკი არ გადამიხდია, აქ ხარ რასაც გაჩვენებთ და რავი, მედია რომ მოგწოთ ეს კონტენტი. და რავი, თუ რაიმე გადააინტერესებს კიდე ამ ვიდეოში ან სხვა ვებსაიტზე, აუცილებლად ამ კომენტარებს და მაქსიმალურად შევეცდები რომ გადავიღო ვიდეო ან რავი, პასუხი მაინც გაგცეთ ელემენტარულად. კარგი, მოდი დავიწყოთ. ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ვებსაიტი, ესე რომ ვთქვათ, ეს არის ჰანიგეინი, რომელიდანაც შეგიძლიათ რომ გადმოიტანოთ PayPal-ზე პირდაპირ $20-ზე, როდესაც ახვალთ, აი ხა დოლარი და 20 ცენტზე ვარ, გადმოვიტანე სპეციალურად ამ ვიდეოსთვის, თორემ ჯამპტასკის ყველაზე მქონე გადატანილი. აქედან $20 არის მინიმალური, თუმცა საკმაოდ ნელა გამომუშავდება იმ შემთხვევაში, თუ რეფერალები და ასე შემდეგ ისინი არ ყავს რა, ანუ ვინც ვისგანაც კომისიას გამომუშავებს, მაგრამ რეფერალებითაც ვერ მუშავებ. ბევრს აი დღეს მოგაკეთებული 3 ცენტი, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკაცი არის 434 კაცი ყავს და ანუ ამაზე ცოტაც არის ხოლმე რეფერალური გამომუშავება. აი სტაპის არ ქვია, იასამისფერი არის რეფერალური გამომუშავება და როგორც ხედავთ, ჩემი გამომუშავება უფრო მეტი არის ვიდრე რეფერალური, მაგრამ ანუ რეფერალებს გეხმარება. ეს ერთი გზა არის რომ აქედან გამომუშავოთ ამ რეფერალები. კიდე არის ანუ სხვა ვარიანტიც, ანუ ინახეთ, თუ ეხლა დაარეგისტრირებთ აი ამ სპეციალურ ლინკით რეფერალს, ეხა არის ეს რაღაც, ეს არის ლიმიტიდო ფერაწერია და ეს რეფერალი გამომუშავებს 2 გიგაბაიტს, ანუ სადღაც $2. მერე თქვენ იქიდან დაგერიცხებათ 50 ცენტის ამის ჰანიგენის კრედიტები, ამას აიღებთ უბრალოდ და ჩაგერიცხავთ მე თავარ უორლეთში, ესე ვთქვათ რა. ამაზე ვიდეოები გადაღებული მაქვს, თუ დეტალებში გინდათ განხილვა და ფულის გამოტანა და მოკლედ ყველაფერზე ვიდეო მაქვს გადაღებული ჰანიგენზე. შეგიძლიათ ჩემ არხზე შეხვიდეთ და ჩაწერთ უბრალოდ ჰანიგენი და ფულის გამოტანა PayPal-ზე ან რაღაც ესეთ და დარწმუნებული რომ ვიდეო იქნება. მახსოვს უეჭი რომ გადაღებული მაქვს. ანუ ეს არის, უბრალოდ ჩაიწერთ ამ საიტს, თუ ქლიან ვიდეოებს ნახო არ გინდათ რაც მაქვს ამაზე გადაღებული და თავისით გამომიშვას ფულს, თუ ინტერნეტთან წნომა არის. ერთ აპლიკაცია, ერთ ინტერნეტზე შეგიძლიათ ერთი IP-ს დაკავშირება, ანუ ერთი, აი მაგალითად სილკნეტის ინტერნეტი მაქვს ერთი ცალი ხა და აქედან კომპიუტერს ვამუშავებ. მე ტელეფონის ინტერნეტს ამახ და აქედან ტელეფონსაც ვამუშავებ და მოკლედ ერთ ინტერნეტზე ერთი IP მხოლოდ, ერთი device მოწყობილობა. იგივე ვარიანტი არის თითქმის IP Royal Ponzi, რომელზეც ასევე მოქვს ვიდეო გადაღებული PayPal-ზე, როგორ უნდა გამოვიტანოთ. რავი, საკმაოდ მარტივი არის, ჩაიწერთ ამასაც და დრო ჭირდება რომ ფულის გამომუშავება მოხდეს და $5-ზე ახლა უკვე შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ. იმის ხსენება დამავიწერო, რომ ჰანიგეინზე ჩემი ლიმიტით დარეგისტრირდებით მოგცემთ $5 დასაწყისში და დაიწყებთ $5 და როდესაც $20-ზე მიხვალთ გამოიტანთ მერე მეშვეობით PayPal-ზე. აქ iPro Ponce მოგცემთ $1-ს, თუ ჩემი ლინკი დარეგისტრირდებით და $5-ზე უკვე შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ ან PayPal-ზე ან Bitcoin-ში ან რაღაცეები იყო კიდე თუ არ თუ სწორად მოახსოვს. რეფერალური ის ცოტა სხვანაირი აქვს ამას, ანუ რეფერალური გამომუშავება ცალკე არის და რავი, ანუ ახლა 10%-ს გაძლევთ ყველა გამომუშვებული რეფერალიდან. თვითონ ამ $50-მდე მაგაქედან გაკეთებული საერთო ჯამში, რაც ვიდეოების გადაღება დავიწყე და ეხლა მაქვს $3.08 და ეს $5-ზე როცა ავო, ოკეი, აქედან შემიძლია მე გამოტანა
გინ PayPal-ზე და გინ რავი Bitcoin-ზე. აი ესე მუშაობს, რომ send your unique referral link via email, video, QR code და რაღაცები, კარჩე, and get $3 from each new referral. Whenever your friend makes a payout, you get $1 three times. ხო, ანუ ესეთი რაღაცა არის, რომ 10%-ს გაძლევს რეფერალების გამომუშავებიდან. პლუს როცა პირველად გამოიტანენ, 1 დოლარს ჩაგირიცხავს შენც და 1 დოლარს 1 დოლარი დასაწყისის ბონუსად ჩაერიცხება შენ რეფერალსაც. ანუ მოგება, ანუ ყველა მოიგებს აქედან. ესეც იგივენაირი ვებსაიტია როგორც ანიენი, ანუ ჩაიწერთ ინტერნეტის კავშირი საჭირო არის და დრო და დრო გამოიმუშავებს თანხას და ხო ანუ ეს ორივე ერთად იგივენაირი არის. ზუსტად იგივენაირი არის ჩვენი ეს დამავიწყდა ამას რა ქვია რეფოკეთი ქვია ამას. ოღონ ამაზე პლუს ნახე როგორი რაღაცა არის. ტელეფონში შეგიძლიათ გამოიწეროთ აპლიკაცია მისი და გადახვიდეთ მოკლედ ოფერულები არის რა როგორც იცით ფაი ოფერულია გაწერია და ანუ რაღაცა თამაშებს ითამაშებთ რაღაცა ჩელენჯებს შეასრულებთ მოკლედ აქედან და აქედანაც გაძლევთ კოინებს რომლებიც მე შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ PayPal-ს აქედანაც PayPal-ზე გამოდის ხო ან VPN-ის გამოყენება არ შეიძლება რა თქმა უნდა და ანუ მოკლედ იგივენაირი ვებსაიტია ჩაიწერთ თუ თამაშების თამაში არ გინდათ უბრალოდ გადმოიწერთ ჩააგდეთ კომპიუტერში აი როგორც აქ ამაკ ნახე რამდენი მაქვს ეგეთი და აი ესეთი სახით იქნება და გამოიმუშავებს ყოველდღიურად ცოტა თანხას მაგრამ მაინც ანუ უფასოდ არის ყველაფერი არს გადახდა და აქ არ გიწევთ კიდევ ერთხელ მსგავსი საიტი ასევე არის ეს slice-ი ქვია ამაზე ცოტა ხნის წინ გადავიღე ვიდეო და ოდნავ რო ჩაყვეთ ფულის გამოტანის ის არის ვიდეოც იქნება შეგხვდებათ ეგრევე მოკლედ ახლა რა ხდება ეს არის Google-ის extension-ი ანუ Google-ზე დაამატებთ რაღაც იმას extensions ვიდეოში განხილული მაქვს გადადეთ განხილვის ვიდეო ნახეთ თუ არის როგორ უნდა დაამატოთ თუ ჩემი ლინკი დარეგისტრირდებით გაძლევთ ხო გაძლევთ აქაც $5 რა ქვია რეპოკეტზე და აქ გაძლევთ მე მგონი 10 ცენტს თუ რაღაცეზე და $2-ზე უკვე გამოგობთ აქედან ამ რეფოკეტზეც $20-ზე არის გამოტანა როგორც ანიგე და $20, $5, $20 აქ არის $2-ზე გამოტანა და ეხლა რა ხდება slice-ზე ანუ აი YouTube-ს აუყურებთ ხოლმე მაგალითად რა რაღაცა ხო შეიძლება რომ კუთხეში სადღაც ანუ ზედა კუთხეში ან ვიდეოს ქვემოთ იყო ხოლმე ადრე მახსოვს რეკლამებს რო გიყიდოთ ხოლმე მაგ რეკლამების ჩამანაცვლებელია მოკლედ ეს საიტი და ყოველ ნანახ რეკლამაზე რაღაც ცოტა სატოშის გაზეთ სატოში ბიტკოინის ერთეულია რომელიც დოლარებში შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ ეხლა მაგ 56 ცენტი აქ ხო და ანუ ჩვეულებრივად PayPal-ზე შეგიძლიათ გაიტანოთ როდესაც $2-ზე ახლოს ძალიან მარტივია ყველაფერი PayPal-ზე შეგიძლიათ ბიტკოინზე შეგიძლიათ და გიფტ კარტი დაანებეთ აქ ბიტკოინზე ფია არის PayPal-ზე 4% ფია არის მაგრამ არა უშვებს ხო ცოტა არაფერი არის ხო ან უბრალოდ აი დაამატებთ ზემოთ აი ესე გამოიყურება და მოკლედ რეკლამებს ამოყრის როდესაც სხვადასხვა საიტებზე შეხვდეთ მაგალითად YouTube-ზე Facebook-ზე რავი ნებისმიერ სხვა საიტზე კი ბატონო ანუ $20 აქედან $5 ბონუს გაძლევთ $5 აქედან და $1 გაძლევთ ბონუს $20 აქაც და $5 გაძლევთ ბონუს, 10 ცენტს გაძლევთ ბონუს და $2 არის აქედან, ანუ გეუბნებით ახლა მინიმალურ გამოსატან თანხებს. და გადავიდეთ Earn App-ში, რომელიც ანუ განსხვავდება ამ აპლიკაციებისგან, იმიტომ რომ ამებს პროსტა ჩაიწერთ და როცა გამოიყენებთ კომპიუტერს ან ლეპტოპს ან პირველი სამი ტელეფონებზეც მუშაობს, გამოიმუშავებთ თანხას ფაქტიურად არაფერს კეთებთ, ანუ რასაც აკეთებთ ხოლმე შეიძლება ბექგრაუნდზე ჩართოთ და უბრალოდ გამოიმუშავოთ ფულს. მაგრამ ამ აპლიკაციაზე გამოიმუშავებთ ზუსტად იმდენს, რამდენადაც აქტიური ხართ. ანუ რას ნიშნავს ახლა ეს? მე ცოტა ხნის წინ გავიტანე მაგიტო არ ამ კარფე. აი აქ არის თამაშები, როგორც ხედავთ, ამას გაყვებით და რასაც გეუბნებიან გააკეთებთ. ხო, აი მაგალითად რა რენდომზე აბარჩეთ, აი ეს. ხო, რაღაცა მიაღწიეთ level 125 და გზაში აი 20 level-ზე 6 ცენტი, 50 level-ზე 11 ცენტი და ანუ ეს შემდეგ ეს შემდეგ 51 ცენტს ჩაგირიცხავთ აქედან. მოკლედ, აქ საკმაოდ კარგი დაწყების ბონუსები არის. როდესაც დარეგისტრირდებით, იქ შეიძლება რომ შეიძლება მოგცეთ ანუ 2.5 ცენტიდან $250-ამდე ბონუსი. რაღაც ანუ CSGO-ს იმასავით ატრიალებასავით რო არის, ხო, ხო, სკინებს რო ატრიალებდნენ, ეგეთი ვარიანტი არის, დატრიალება და როგორც გაგიმართლებთ, იმის მიხედვით მოგცემთ რაღაცა ფულს. და პირველ გამოტანაზე არის $2, რაც შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ სხვა კრიპტოში, მაგრამ თუ PayPal-ზე გინდათ გამოტანა, მნიშვნელობა აქვს $5 არის მაინც პირველი ისა, გამოტანის პირველი რაუნდი, გამოტანის მინიმუმი რა ესე რომ ვთქვათ.
ეცი და ვიპოვო ხო აი cash out-ში გადახვალთ აქედან და თუ კრიპტოში კიდე გამოტანა პირველ ჯერზე 2 დოლარი უნდა მასაკუთ რა ქვია გამოიტანოთ მე 50-50 ცენტად შეგიძლიათ რომ გამოიტანოთ აი ამეებში lightcoin.com და ამეებში და PayPal-ზე გადახვალთ მოკლედ ისინი შეგიძლიათ რომ იყიდოთ რა ქვია gift card-ები და პირველი gift card-ი არის ყველაზე პატარა gift card-ი არის 5 დოლარიანი და რავი ანუ საკმაოდ მარტივად შეგიძლიათ რომ გამომუშავოთ ეს მითუმეტეს თუ რეფერალები გყავთ ამ ვებსაიტზე და არჩევს ხებსაც იმიტომ რომ რეფერალური სისტემა ძალიან მაგარი აქვს ამას პროსტა ეხლა ან ნახეთ რამდენი რეფერალი გყავს პროსტა არავინ არ მუშაობს ეგრე პრობლემა და ანუ თანდათან მიიყვება აი პირველ 10 დოლარზე მეორე tier-ზე გადახვალ სადაც 6% გაძლევთ და ეს მიიყვება და რა 30% კომისიას გაძლევთ საბოლოოდ რეფერალებზე ანუ თუ ხალხს დაარეგისტრებთ თქვენი ლინკით მით უფრო უკეთესი იქნება და მით უფრო მეც გამომუშავოთ თქვენ და ისინიც იმიტომ რომ ანუ დასაწყისის ბონუსები საკმაოდ კარგია ამ ვებსაიტზე და თან კიდე აი თაიმბული არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი გამომუშავების ადგილი იმიტომ რომ ძალიან მარტივია ანუ ჩამოხალთ აი უბრალოდ ეს რაღაცას გაგიხსნით აქ აქ არის ოფერები ანუ იგივე რაც იქ იყო არის ტასკები და კლიკები კლიკებში გადმოხვალთ და ყოველდღე შეგიძლიათ რომ რავი ერთი 10 საათი ნახოთ ესეთი აი დააწევით რაღაც აი ზემოთ countdown როარ ხო ხედავთ აქ ეს ჩავა ახლა ბოლომდე და გაჩვენებთ ახლა ძალიან მარტივად კი ბატონო და აი დაგერიცხათ რაღაც 14 პოინტი რაც მე არის პოინტები არის და ან ეს არის სადღაც ახლა 15 ცენტი ან ეს რო გადმოვიტანო tower ანუ airnap-ის account-ზე იქნება 15 ცენტი აქედან და მოკლედ ესე ყოველდღიურად შეგიძლიათ რომ ესენი უფასო შეხვიეთ და გააკეთოთ და PayPal-ზე 5 დოლარს როცა მიაღწევთ გამოიტანოთ. მაგას პლუს ბონუსები ყველგან და მოდი ხარ ჩემს შევკრიბოთ ბონუსები რამდენი გამოვა. ეს იქნება 5 დოლარი, 1 დოლარი, ანუ 6, აქედან 5 ანუ 11, აქედანაც 10 ცენტი იყო, 20 ცენტი ზუსტად არ მახსოვს, 11 დოლარი და 10 ცენტი და აქედანაც ნუ გააჩნი რამდენი მოგივარდება, შეიძლება როგორც გითხარით იყოს 2.5 ცენტი და შეიძლება იყოს 250 დოლარი. ასე რომ რავი მეგობრებო უფასო საიტები არის ნუ ყოველ შემთხვევაში ეს თუ გეზარებათ ფრიკეში თუ გეზარებათ ამის ჩარჯში შეგიძლიათ რომ ეს პირველი 4 გადმოიწერთ უბრალოდ დააგდოთ ერთი წლის მერე შეხვიდეთ და რავი 20 დოლარზე მეტი მაინც იქნება ყველგან უეჭველი ვიცი მაგას ეხავ ეგეთყვით ოღონ პირობა ისაა რომ უნდა გქონდეთ კარგი ინტერნეტი გაგაფრთხილებს ეხლავე რომ სწორი თვალსაზრისით შეხედეთ ანუ რა აქა მილიონებს ვერ იშოვით უნდა ჩაიწეროს პროსტა უფასო ფული არის და რაღაც თვეების მერე გამოიტანოთ კონკრეტ რამდენიც იქნება დაგროვილი. ხო, ასე რომ სწორად გამოიყენეთ ეს ვებსაიტები, უფასო არის, რატომაც არა ჩაიწეროთ ყველა აბსოლუტურად ესენიც და რა ბიტკოინის გამომშვება საიდანაც შეგიძლიათ, ან კრიპტოს გამომშვება საიდანაც შეგიძლიათ და რა აუცილებლად გამოიყენოთ, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვთქვი უფასოა. ხო, სულ ეს იყო მეგობრებო ამ ვიდეოსთვის, იმედია მოგეწონათ. ეხა ამ აპლიკაციებიდან ყველაფერიდან, როდესაც ავალან 20 დოლარზე ჰანი გეინზე, გამოვიდა ყველა ამ აპლიკაციებიდან და ამ ვიდეოს მეორე ნაწილს გადავიღებ, როცა გამოვიდა ამ თანხას მოკლედ რა. რა, დაელოდოთ მეორე ნაწილს, თუ გინდათ რომ ნახოთ, გამოიწეროთ რომ არ გამოგჩეთ ამის გამოტანის ვიდეოები და რავი, შემდეგ შეხვედრამდე მეგობრებო. ნახვამდის.